ქართველებო, გაჩერდით, გთხოვთ! ვერ ვხვდები რატო გვეხტებით მანქანის წინ. ჟენია და ქერა დროზე გაგვატარეთ. დიმა, გთხოვთ, შენი დახმარება გვჭირდება. ჟენიას მაინც დაეხმარე, ხომ გიყვარდათ ერთმანეთი? არა. კოსტა, ჩემო საყვარელო, ჩემო ფუნთუშა, გთხოვთ, დაგვეხმარეთ. თქვენ გარეშე წავაგებთ ამ კონკურსს, მართლა. რა გინდათ ჩვენგან? გოგოებო, ძალიან ვნერვიულობ, მგონი ვერ მივუსწრებთ შეჯიბრს. ჩქარა უნდა წავიდეთ, დიანა. მერი, ეს მანქანა მხოლოდ 30 კილომეტრ-საათის სიჩქარით დადის. გოგოებო, უნდა გიხაროდეთ, რომ არ დადიხართ. კარგი, გავიმარჯვებთ მაინც, ძალიან მაგარი ტანსაცმელი გვაქვს. ხო, ნამდვილად და დანარჩენები მზადაც არ არიან. გოგოებო, უნდა მივასწროთ, უნდა გავიმარჯვოთ. კარგია, ყველაფერი გამოგვივა. არა, ფეხბურთელებო, აქ რას აკეთებთ? გაგიჟდით? უნდა გამატაროთ. კოსტა, ახლა შენც გაიგონე რამე, თითქოს რაღაც მომესმა. ხო, მგონი უბრალოდ მწერმა ჩაიფრინა. მეგობრებო, დღევანდელ ჩვენ კონკურსში ამ სახლის ვარსკვლავი გამოვლინდება. მოგესალმებით ორი წარმომდგენი, ლეილა და იანა. არ მოდუნდეთ, რადგან ჩვენც ვიღებთ მონაწილეობას. ხო, გეშინოდეთ თქვენი შეჯიბრის. ბაჭიები ისევ არ მოსულან, ნერვიულობ. იქნებ შეეშინდეთ და მონაწილეობა არ მიიღეს. არა, მშიშრები არ არიან. გოგოებო, სამი დავრჩით, ჩვენ მოვიგებთ, ბანი აქ არ არის.